გადაეცი რიტმი სხვას, ეს არის სკოლისთვის მოსამზადებელი პროგრამა 5-6 წლის ბავშვებისთვის. მისი შინაარსი გამორჩეულია იმით, რომ ჩვენთან მუსიკალური ინსტრუმენტებით და აქტივობებით ბავშვები განივითარებენ სკოლისთვის საჭირო ჰუნარჩვევებს. მაგალითად, აქტივობებში ხშირად ვიყენებთ ხის დასარტყამ ინსტრუმენტებს, კლავეებს. ამით ვმუშაობთ რიტმის შეგრძნებაზე, რაც ასევე ზრდის კონცენტრაციის დონეს. ბავშვი ერთდროულად აკეთებს ორ მოქმედებას, ისმენს და მოძრაობაში გადმოაქვს ის, რასაც ვიზუალურად ხედავს. ეს გამოცდილება დაეხმარება მას სკოლაში, რადგან გაკვეთილზე ბავშვს მოსმენის და დაკვირვების უნარი განსაკუთრებულად ესაჭიროება. სხვადასხვა მუსიკალური ინსტრუმენტების გამოყენება, მაგალითად, როგორიცაა ზარების და ქსილოფონის ჰარმონიული ჟღერადობა, დადებითად აისახება ბავშვის ემოციურ მდგომარეობაზე, რაც ხელს შეუწყობს სკოლისთვის მის ფსიქოლოგიურ მზაობას. კონცენტრაციის უნარზე მუშაობით ჩვენ ასევე ვუქმნით ბავშვს მზაობას კითხვის სწავლისთვის, ახალი ინფორმაციის მიღებასა და ადვილად დამახსოვრებაში. წვრილი მოტორული უნარების განვითარება კი მას დაეხმარება გაუადვილდეს წერის სწავლის პროცესი. მუსიკასთან ერთად ფერების აღქმა ხელს უწყობს ბავშვის შემოქმედებითი კრეატიული უნარების განვითარებას, რაც მნიშვნელოვანი გამოცდილებაა იმისთვის, რომ ბავშვმა გაკვეთილზე საკუთარი აზრის დაფიქსირება და დამოუკიდებლად აზროვნება შეძლოს. აქტივობების ჯგუფურად შესრულება კი ბავშვებში ავითარებს გუნდური მუშაობის უნარებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მუსიკალური ინსტრუმენტების გამოყენება ბავშვს საკუთარი თავის რწმენას მატებს და ხალისით ავსებს. და რაც მთავარია, ამ მნიშვნელოვან გამოცდილებას ჩვენთან მოსული ბავშვი მიიღებს სიყვარულით სავსე გარემოში.